არ დამავიწყდება. არასდროს ის რაც გააკეთა ჩემთვის შურიკა. არასდროს. და ყოველთვის პატივისცემა. ცხოვრებაში ყველაფერი ხდება. ალბათ ცოტა დიდი რომ ყოფილიყავ მე. ის რაც მოხდა, არ მოხდებოდა. ყოველთვის მინდოდა აი მეთქი აი დრო შეიძლება დააბრუნო. არა დრო შეიძლება დააბრუნო. ჩუმი იყო, ჩუმი. არ შეგაწუხებდა არაფერში და რაღაცნაირი სვანაირი იყო. ჩვენ მეგობრები ვიყავით. აი ნამდვილი მეგობრები, რაღაცა იყო, არ უმალავთ ერთმანეთს არაფერს, ასეთი მეგობრობა ჰქონდა. იგი ჩემ ხელში გეიზარდა, ბერ მახსოვს პატარები იყვნენ. აი ვიყავი გეთქვით. 11 წლის მასაცობეკი. ხო. პირველი ინდექსი მოაჩვენა, ჩემთვის იყო როგორი რაღაც. სტილენ სიგავი ხო იცი? მიკროატრიალ ხავს რაღაცნაირი ლამაზი. ეგეთი რაღაც მქონდა ჩამჯდარი თავში. სარში ვიდეოები გამახსენდებოდა. ოპო, გავაკეთებდი. დედამ მაგაზე ფიქრობდა. აი პირველ კლასში იყო ანსამბლში რო შევიყო, ნი შავლეგო იმღერა. იმღერაც. შავლე. შავლე. ნიჭი ქონდა. ნიჭი ქონდა. ახლა იმდენი რამეა, მაგას დაწერილები აქვს. სადიდი რეული აქვს, მაგრამ ერთ ამ ფოტოებში შენახული. თავისთვის იჭდა და წერდა ტექსტებს. მუსიკასაც, ტექსტსაც და რაღაც რაღაცა სვანაირი, სვანაირი გავშლი. აი ეს გარდა ტექსტსაცში მოზარდობისასაცში აი 15-16 წლის გოგო გახდა უკვე მან როგორ უკვე გარდა ტექსის პერიოდი ქონდა მაგ დროს და როგორც ყველა ბავშვი. თავის ჭკუა, თავის ორჭკუაზე იყო და თავის რაც უნდოდა იმას აკეთებდა, რადგან მე არ უშვიდი მანდა მაინც. იმიტომ უნდოდა თვითონ ამის გაკეთება და რა უნდა მეკა, ხა შენ ეს მათემატიკა ისწავლე და ქართული არ ისწავლე, თქო ხარ ვეტყოდი ახლა ამას, ხო? რაც უნდოდა იმას აკეთებდა. მაგრამ ბოლოს გამოუვიდა. ბევრი იწვალა. სუ ქუჩაში იყო, სუ თბილისშია და ქუთაისშია იყო და ბევრი იწვალა, მაგრამ გამოუვიდა. ატარება თავი. ერვიჩი, ნო მასალები შევა. ფაფითა. ეხლა დელ უნივერსიტეტში, მაშინ პედაგოგი ინსტიტუტში მეხარ ლექციებს გადავდიოდი, იმიტომ რომ საერთოდ აი ფიზიკა და ასეთ საკითხებში ვიყავი ძალიან დაბალ დონეზე რა. და თავისთავად მაშინ იყო 50 წლისთავი ინსტიტუტის და ეს ყველაფერი მოვაწყე, გავაკეთე თავის პლაკატებით, გაფორმებით. მაგრამ მომცემ გასაღები ამ კლუბის და ვიყავი კლუბის დირექტორი და იქ იყო წრეები, იყო რიტმული, ახალგაზრდული ჯგუფები, ეს ფოლკლორი და ასე შემდეგ სხვადასხვა და სტუდენტურ დღეებზე ამ ინსტიტუტის 20 სექტემბერში მოვიდოდა ნაკადი, მომეჩია სხვადასხვა ფაკულტეტები და ჩამეწერა მე წრეები იყო რა ესეთი და იქ ძირითადად ესეთი უნიჭიერესები, როგორიც იყო მაგალითად შურა, აკაკი, ბაბუნაშვილი, მისი ნამდვილი სახელი ფესნეის რო უძახია, ეს არის მე შურიკას უძახოდი და გიგა შავია, ბაჯუ, იქ ალეკო, მამუკა მანაგაძე, ესენი ბიჭები იყვნენ, რომელიც მოვიყვანე გარედან, რომელიც სტუდენტები არ იყვნენ, თან გვინოდა ჯექსონის აი იმ პერიოდში იყო ახალი გამოსული ტრილერი და კამდი ესეთი სტუდენტ დღეებზე რეისი 213. ოდესაც ხუთივე ფაკულტეტი, ხუთი ფაკულტეტი იყო მაშინ და რომელიც მიფრინავდნენ ამერიკაში. მოვიწვია ესენი ბიჭები, დავდგით ეს და ეგ იყო, აი იყო ჩვენი გაცნობა. ვის ყო
კუბუსი მეორე ციფრიდან. მეორე ციფრი კუბუსი. შემდეგ ბრეიკი შემოვიდა გიგა ბაჯუ და შურიკას ეძახოდი ჩვენ და დადიოდნენ ესეთი ახოული ლინონიუმით და თა რეპეტიციები ჩვენთან და ესეც ჩავთეთ, აი ბრეიკი მაშინ იყო ახალი შემოსული და აი სასწაულად ეკავდე, აი მე მაქვს კადრები კიდე, აი ბენიერი ვარო იმ დროინდელი შემონახული მაქვს, ზოგს შურა მიღებდა, ზოგს მეუღებდი და გვაქვს ეს YouTube-ზე მიდევს. შურას, იმიტომ რომ ბაჯუმში არ ხვა, ეხა მე ყოველას ჩვენ ეს კიჩკებს რო ეძახიან, ხო, აი ყოველას კიჩკები ქონდა, ბაჯუს ბაჩუ იყო ავალიანი ხატვარი, იმანში არ ხვა და შეარქვა გიგა, იმიტომ რომ მაშინ ფილმი იყო რა, ეს საბჭოური იუმორისტული, ნუ გადასარევი ფილმია, რა თქმა უნდა, სხვადასხვა სერიები იყო, მარგუნოვი ესენი და იქ არის შურიკა, ხო, ეს ტიპი აჭკებიას ვისაც დაინახავდნენ, მაშინ ამნაირი სიტუაცია იყო, ყველა შურიკას ეძახოდნენ და აქედან გიგამ შეერქვა, შემორჩა რა ეს ხახელი და ეს ჩვენი გასომა მიმდინარეობდა ბოლომდე 91 გასომა მეგობრობაში, ძალიან ახლო მეგობრობაში გადაიზარდა 91 წელს, მე აირია სიტუაცია, მე წამოვედი იქედან და დაიშალა ბიჭები, რაი ყველა დაიშალა, იმიტომ რომ იქ ჩემთან დადიოდა ყველა და ეს იყო სახლი, სადაც ჩვენ ქონდა იმის ბაზა და იმის საშუალება, რომ ჩვენი შემოქმედებით მას ტელევიზია და რამე სადი იყო, ახლა რომ ელემენტებს რაღაც გააკეთე. ეს გადაღებულიც არის იყო, კიდო კაი, რომ მე ვნათხოვრობდი სხვისგან, მაგ საშუალებას, რა თქმა უნდა, ეს ცუცი იყო მეგობარი ერთი ებრაელი, კამერას ნახავდა და ვიღებდი და მას ვინახავდი. პირველი იყო ჯექსონი დავდგით, გიგა შვაში მაიკლის იმას აკეთებდა, ნაჩვენ გოგოები ბიჭები იყო უკანაფონი, შურიკაც, ალეკო ესე ბიჭები წინ იდგნენ და შემდეგ იყო გამოვიდა ეს კასეტა ჩამოგვიტანა, ბრეიკდანსის სპარინგი როა და დაიწყენ გიგამ და ბაჯუმ მისი დადგმა ალეკოსთან და გიასთან ერთად და ეს ოთხეული გამდეს და მე მიმყავდა მაშინ დიჯეი ვიყავი ფაზიში, აი თქვენ რო სურათი ნახეთ, აი იქავართ, აი ეს ებრელი ბიჭები მეხმარებოდნენ იმ ინფორმაციების მოპოვებაში და იქ ხო ეს ებრელებს ყველა ჩასაცმელები იყიდებოდა და ყველაფერი შავი ბაზარი ქვიოდა მაგას და დაიწყენ პირველი იყო ბრეიკი მათი ჩვენ პედაგოგური სცენაზე, იქ მოხდა ყველაფერი, მე დავდიოდით ამ კლუბებში, მინდა ჯიჯეის საღამოები და ბიჭები მიყავდა იქ და იქაც გამოდიოდით, აი ყოველ ასე რომ ვთქვათ შაბათი იყო თუ კვირა იყო.
დავდეთ. და 88-89 წლები იყო. როცა გავიცანე პირველად, იმიტომ რომ მე უნივერსიტეტში ვიყავი, პიკასოს მეხმარებოდი რაღაცაა ის მეგობარს და აი პიკასომ დადგა მაშინ პირველად ტრილერი მაიკ ჯექსონის. ჩვენ ძალიან გამორჩეული ახალგაზრდები ვიყავით, ასე ვთქვა, თინეიჯერულ პერიოდში. ადვილი იყო ჩვენ არი ადამიანები ცოტა თავის მოყრა, იმიტომ რომ ხო ხვდებით ახლა როგორი დრო არის კომუნისტური დივიჟენიები ყველგან და ამ დროს რაღაც განსხვავებული რა დრო გაწვია, გასავლა აზროვნებ, ჩათვალე უკვე ერთად ახათ. ძალიან მანე მოხდა ჩვენი ასე დაკავშირება. ხო, მაგრამ ასე ეს ყველა შოუ ჭირდებოდა რაღაც ნატურა ფერადი და ვინაიდან არ იყო ნატურა, სამაგერ იყო შუქნიშნები, ძველი ჩამოწერი შუქნიშნები და ჩავდებდით ნატურებს და ასე თქვა რაღაც ლაივები ხდებოდა და ყვამლის აპარატებსაც კიდე ბოლის აპარატებსაც ვიგონებდით რაღაც რაღაცა ტექნოლოგიებით ასე ვთქვა რა და ნუ შოუ შევთავაზე რომ მოდი რამე შოუ გავაკეთოთ ერთობლივად სურათ მაშინ იყო პირველად როცა ესეთ რაღაცა საინტერესო გამოგვივიდა პერფორმანს პირველი პერფორმანსაც და მეორე უკვე მუსიკალურ ვინაიდან პროფესიით პიანისტი ვარ რაღაც ჩემი მელოდიებით შევთავაზე შურალ და რაღაცა კარგი რაღაცები გამოგდიოდა საინტერესო იმ დროს თან პლუსი რა იყო იცით ეს ბიჭებმა მე აი უნივერსიტეტს თუ დაანებეს თავი და უკალაკში გამოვინა ეს ერთადერთი ვიყავი მეგობრებს რომელსაც რომელსაც ხუნდა ყველაზე დიდი სახლი ჩემი სახლი გახსოვთ ფედოშენ ხო გახსოვთ თბილისის ქუჩაზე აი აქვე იყო უზარმაზარეს სახლი სადაც ხუნდა დიდი პადვალი და ამ პადვალში ვაწყობდით პერფორმანსებს რა იქ იყო დაიდგა პირველი ცეკვა, იქ შედგა პირველი კლიპი შიცი, რომელიც ჩავწერეთ სერგი გვაჯალაძეს და მეორე არხზე მაშინ დელ ტექნოლოგიებით, იმიტომ ქუთაისში საშუალება არ ქონდა ასეთი აპარატურის და მაშინ აი კორგი თუ არ მოიწყება, კორგემა დინი იყო პირველი ინსტრუმენტი, რომელიც მაგან ჩამოიტანა ევროპიდან. და აი იმაზე დაუკარით პირველად და მაშინ გამოვიდა ეს პირველი ვიდეო კლიპი დავარქმედი მიმართულება რეპი ელექტრონული მუსიკის და რეპის პირველი ნაზავი იყო საქართველოში. და იყო ბომბა იმ დროისთვის თინეიჯერების იყო რაღაც ახალი სიტყვა საერთოდ. მე ბაჯუს. მე საბჭოს. ეს არის შურა. Hello. Hi. ეგ არის მიშკა და ეგ არის კიდე ჩიბურაში გამი. გამარჯობა ფანატებო დღეს ხე გამიხოფილა და მეწურე გოგონებო ჩემნაირებს ესე ყველა მე ქვია ჩიბურაშკა შე რა არ გევასა ამ პიცია შურა პაში გამაჟრუა ა ჩემი იმიჯი არის აი ეს მე არ მინდა ისოდე და მგონი სკვერს ლოგიკა საერთოდ თითმეც ჩემი кайფა და ამას ვიგოქ ფიზი ფიშკა ოი საბეჯო ბაი აი რა ნახე და პროტესტი აი როგორც ყოველთვის ახლა რა უნდა ყოფილიყო წარმოვიდგინეთ ქუთაისი 90-იანებში დაბნელებული სულ ყველგან შაური ცხოვრება ძველი ბიჭი რამე აქეთ იქით აი რა უნდა ყოფილიყო პროტესტი გვინდა კარგი ცხოვრება რას ზედას ბრაზობდით იმაზე ვღეროდით ასე თქვა რა ვრეპავ აი რეპი საიდან შემოვიდა ფაქტურად რეპი თქვენ შემოიტანეთ საქართველოს არა ხო თავისო გავლენა იყო ახლა ევროპიდან ამერიკიდან მაგრამ აი რას უსმენდი გაა რას არ უსმენდით როგორ არ ასე შემოდიოდა ეს ევროპიდან შემოდიოდა და თან ის ბაჯუს იქ ისრაელიდან ჩამოქონდა ძალიან ბევრი კი კი ისრაელიდან აი მაგას მაშინ ახალი ხილი იყო ახალი ხილი სხვადასხვის ის ელექტრონული მუსიკაც ისრაელიდან ჩამოიტანა პირველად რა თქმა უნდა ყველა ჯგუფს თავისთავად ლიდერი ჭირდებოდა. სხვადასხვის შურაც არა ნაკლები ლიდერი იყო, უბრალოდ ბაჯუს უფრო მეტი გავლენა ჰქონდა ჩვენზე რა, ასე ვთქვათ. არ ქონდა პრეტენზია, მოდი რა ყველა ძმები ვარ და ნამიშნობა, ვინც არის ლიდერი ის იყოს. Zoom. La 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 la
და ბაჯო ასე იკითხებოდა, ასეთი ჯგუფი იყო, ელექტრონული ჯგუფი 5 წლის განმავლობაში კარგი ლაივები ჰქონდა. 90-დან 98-ამდე, სადღაც ასე. მონიტორი. გაგეცინებათ, აი აკუმულატორზე დატენილი ესე იგი ელემენტებით სინთეზატორს რო აკუმულატორში შეერთებ და რაღაც ვქნიდით, უბრალოდ აი მაშინდე რაც იყო ტექნოლოგიები ფაქტიურად დრამანქანაც არასებობდა რა, მაგრამ ძირითადად იყო როლანდი და კორგის ინსტრუმენტები, რომელსაც ქონდა თავისი ბანკები და ექიდან რა იყო ეცი შურა რა თქვა და ზუსტად თქვა რომ ბიჭებო არ გეწყინოთ, თქვენ ვერ განვითარდით, ისე რატო დავიშალეთ ახლა, უბრალოდ აი მაგის სიტყვა უფრო მიდიოდა ხალხთან, ვიდრე ჩვენ უფრო საზეკოო იყო და არ იყო დათვირთული რაღაც პრობლემები და აი მაგი რასაც ბაზრობდა რეპავდა ზუსტად მიდიოდა რა, მაგიტომ იყო რომ ამოდენ აუდიტორია და მე ბიჭებთან ერთად რამაგარი რაღაცები გააკეთეს კარსონასთან ერთად, კარსონა კიდევ გახსოვთ ალბათ პირველი კლიპმეიკერ, რომელიც კამერით დაზევდა სტუმანგეს და რა ვიცი, ძალიან საინტერესო. აი მაშინ შეიქმნა ყველა შედევრი, ასე თქვია, შურასი. კი, უნდა გითხრათო, პირველი დიდი აუდიტორია, რაც საქართველოს ისტორიაში ყოფილა, სადღაც 3000 კაცი მოვიდა დინამო სტადიონზე, იყო 93 წელი, მახსოვს მაშინ თვარცხები, მერაბ სეფაშვილმა გაუკეთა პროდიუსერებ რაღაც ახალის შექმნა უნდა და ჩვენი ჯგუფი მოიძია და აი 3000 კაცი იყო დინამო სტადიონზე, ამის შენაწერები არსებობს რა. ეს ისეთ სამყაროა, ნეგრაუნდი მაგარი არ გვაინტერესებდა. ჩვენთვის კლუბში, ჩვენ თუ სოკაში, ასე თქვაც, უფრო სახლის დონეზე მუშაობდით რა. სახლებში ვიკრიებოდით მეგობრები 50 კაცი რო ყოფილიყო, ჩათვალე ის თუ სოკა იყო და ამერიკაში მეტი არაფერი ახდებოდა. აი ბრებ სამყაროში 50 კაცი თუ სოკაზე უკვე საინტერესოა. და სულ ყოველ საღამოს ქონდა ლაივები რა. ქალები, ლაივები, ქალები, ლაივები. შენ ბერიტან ხვალინ და უშენ და ბერიტან შენ. კვეთს ინაფლას შენ ვერიდან ვერიდან დავარხეს და მოდი ხომ მოდი მოგკიდებ ხელს ფუფე ზებნილი პირველ რიგში არანაირი კრიმინალი არა, იმიტომ რომ 90-იანები ქუთაისი ზებნილი სხვა თავში არაფერი მოგივა. სტუდიაში მივედი, სადაც შურა იყო ცეკვის მასწავლებელი. აბა იცეკვეო რა შეგიძლიაო, ვიცეკვე და კიდევ ერთხელ ვიძახი, დღემდე მახსოვს ის სიტყვები: ვრე, შენ აქ აღარ იმლიო, შენ ივლი ჩემთან. ხო და პრინციპში სტუდიაში იმისვერი არც მისულვარ, სტუდია იყო ჩემი, შურიკას სახლი. მანდ ვიყავით დილიდან საღამომდე. ქუთაისში არის პიონერთა პარკი იყო იმ დროს. ახლა მე თუ არ ვწდები ახალგაზრდობის პარკი
ქვია თუ რაღაც. უბრალოდ არ მაქვს ეს, მაგრამ ადრე იყო იმ დროს ჩვენ ბავშვობაში იყო პიონერთა პარკი. პიონერთა პარკის წინ, ასე ვთქვათ, იყო სტუდია, აი კორპუსი იყო ჩვეულებრივ 5 სართულიანი, სადაც პირველ სართულზე ოთახები იყო, მაგრამ მოაწყვეს როგორც სტუდია. აი მანდ იყო შურიკა ცეკვის მასწავლებელი. რომ თხოვა იცეკვე, აბა რა შეიძლება და ცოტა სულ სხვა რამე ვიცეკვე. არა და ელოდა სტანდარტს. ხო და ალბათ ამან იმოქმედა მაგაზე რომ მითხრა ფრედ შენახა ღარიბლიო. ერთადერთი ბიჭი იყო ვისთანაც შემეძლო რაღაც გაგვერთო რა, აი მეგობრობა დავიწყეთ. დადავედი საცხოვრებლად, ნათლია ცხოვრობდა იქ. ნათლია რა ქვია ადიოდა შავპინსთან ცეკვასავლობდა. ნახავ ნოგი და ხელი წამიყვანა და მის მერე ვარდ აგერ ან გვერდიგვერდ კიდევ ზივარს მაო და მასები. კი, ცათულ ხალხურს ეკვავდი. ცათულ ხალხურს იცეკვავდი მანამ. მე მგონი კი. მე მასტი და შურა. უკვე გასვლებიც ქონდა რაღაც ასე ვთქვათ კონცერტები. ანუ ჩამოყალიბებული იყო თითქმის უკვე სახელის გარეშე. შურა იყო შემსრულებელი, სოლისტი, ასე ვთქვათ. და ჩვენ ცეკვავდით მე და დათო. აქედან დაიწყო, ზოგადად თავიდანვე რა ვთქვა, აი პირდაპირ MC-ობა, ეგეთი რამე არა. წლები გავიდა, მე მგონი თუ არ ვსდები ჩემი პირველი ჩანაწერი არის მოდი ხო მოდი, ოღონ ძალიან ძველი ვერსია, ამ ალბომში სხვა ვერსია. არსებობს მოდი ხო მოდის კიდე უფრო ძველი ვერსია. თუ არ ვსდები, იყავით 16 წლის. ეგ იყო ჩემი პირველი ჩანაწერი. შურა მე მომძებნა, მე მოძებნე. მასტი მოძებნა სერგო MG და ჩვენ ყველა ჯერო და ყველა დანარჩენი. ანუ ერთმანეთი მოძებნეთ. 94 წელი იყო უკვე კონცერტებს აკეთებდნენ. Ну, ქუთაისში კეთებოდა რაღაც მშობლებს ვეძახით ესე ხვალახა უბანს და იქ კეთებოდა რაღაც კონცერტები და კაკრას იქ გავჩითე ესე. და მე მაშინ ცეკვავდი ადრე რაღაცას ისულელებს, ну, ჩემპონში. ხო და მაგრამ უმეწონა შევხედე ბიჭებს. ოღონდ ეს სამი იყვნენ მარტო. მასტი იყო, ფრედი იყო და სმოგი იყო მაშინ. მე ვარ ბოლო, ნაბოლარა ჯგუფის. ხო და გადავწყვიტე მეთქი, აუ, უნდა გავიცნო უეჭველი, უნდა გავიცნო ბიჭები, იმიტომ რომ მომეწონა მაგრად. ხო და ერთი ამათი კიდე ძალიან ახლო მეგობარი, ისიც მოცეკავე, ისიც ჰიპ-ჰოპთან ახლოს იყო, თემური ჩარლის ვეძახი სანიგიძეს. ხო და მაგ ბიჭმა მე ჩემი ზმაკაცეო, ჩური გავგაც რა პრობლემა მოკიდება ხელს და წაიყვანო და ერთი დღე იყო ჟოლებში კონცერტი იყო, თმაო. მიმიყვანა, მიმათრია უფრო სწორად. მიმათრია. ხო და ასე ბიჭებო, ამ ადამიანსო თქვენთან უნდაო და ცეკვავს რაღაცებს, აკეთებსო თავის კონჩიო და თუ შეგიძლია თორო ნახოთ. და რა პრობლემაა, მაშინ ხარების ეკლესიასთან ochonda დარბაზი და დამიბარეს მეორე დღეს. იმ დღეს მაგარი გავაჯაზეთ. ძალიან მაგარი როკ რაღაც ფარტი იყო. და ჩვენ ჩავედით იმენა უცებ გადახიფხობდა. ძალიან ახლოს ვიყავით მაშინ როკერებთან, მეგობრობა თელი სიტუაცია იყო და მე მეორე თუ მესამე დღეს მივედი დარბაზში, სადაც ესენი ვარჯიშობდნენ. ხო და ზუსტად 3 თუ 4 ილეთი გაუკეთე შურას. მახსოვს მაშინ შურას ახე დაჯდა ესე სკამზე, კრესლოში ესე ჯერდო ბოსებით ჩოლებდი ვარ. აბა ერთი მაჩვენეურას აკეთებდა. ხო თავიდან ახლა თან კომპლექსი მქონდა ცოტა მეთქი როვერ გავაკეთო, აუ გამიწდება და მაინც გავაკეთე 3-4 ილეთი ისეთი გავუკეთე რომ პირდაპირ მითხრა შურამ, გვაძღებსო იარეო ბიჭებთან ერთად. ხო და მის მერე ესე იგი 94 არა და 95 წლიდან იმენა სისტემატიურად უკვე ჯგუფში ვიყავი.
Masti, Smoky, Smoky და ჯადო პრინციპში ერთ პერიოდში. Ნერე ცოტახანში, Sergo, MG, Soso, Satana. ეგ არის. თვითონ მოგძებნე სიმათმა. რაღაცნაირი ტიპაჟები ქუთაისში დადიან, რომლებიც იქცევენ ყურადღებას. არაცვიათ ისე როგორც ყველას. არ ფიქრობენ ისე როგორც ყველა. დადიან ქუჩაში, რაღაც თავისთვის ლაპარაკობენ, ხელებს იქნევენ, რა უნდა თუ გიჟები ხوار არიენო. ხო და ზოგს ეს გიჟობა მოწონდათ. გაცნობა, ურთიერთობა და სიყვარული ამ საქმის მიმართ. კედელი იყო ასეთი ტელევიზიაში ერთ-ერთი გადაცემა, რომ გადაცემა და აიქ ნახე რა ქვია შურა ბაჯუსთან ერთად. და იქ მიიქცია ყურადღება, რომ ზოგადად მე მაშინ ახლა არ ვიცოდი, რომ ეს შურა ჰიპ-ჰოპის რაღაც კულტურის მიმდევარი იყო და ტექსტებს წერდა. ეს იყო როლს მოცეკვავე, ისე ვიცოდი და ვიცოდი როი ძალიან იჭერი იყო და აი გიგა მჟავიას პრინციპი კონდა ასეთი, რომ იქ იყო მთავარი ნიჭიერება, აქ არაფერი არ იყო მის გვერდში, იქ იყო ინდივიდუალობა, გიგა მჟავიას გვერდში რო ყოფილიყავ, იქ ძალიან დიდი ჰქონდა დაწესებული, ხო და ანუ ხო ძალიან დიდი თამაშა ჰქონდა დაყენებული იმ კუთხით და ეს იმდენად ის იმდენად ჩემთვის ეს იყო, მე პატარა ვიყავ ხო და ჩემთვის იყო ძალიან რაღაც აი ახალი ხილივით რო აი რაღაც ახალ ყოველწუთში ახალ რაღაცებს უსმენდი, უყურებდი, შემთხვევით ძალიან ესეთი იყო, რა ქვია, შოკისებული, შოკის მომგვრელი იყო, მეტყვი, აი ამ პატარა ქალაქში ამდენი რაღაც სხვადასხვა, აი როკ მუსიკა, ჯაზი, იქით კლასიკა, ნუ ეხლა რო ბევრი მუსიკოსები წამოვიდნენ ქუთაისიდან, აი პოპ მუსიკი, პოპ მუსიკას რაც შეეხება, კლასიკურ მუსიკას, ჯაზ, დრამერები, გიასალაღიშვილი, იქით ბევრი ძალიან რა, ხო და ეს იყო, ჩემთვის არის იყო რაღაც მადანი იყო რა, ჩემთვის აი სადაც მე დავიბადე, იქ გაჩნდა რომ ეს აი ეს რაღაც დიდი, ეს არა მარტო რეპ კულტურაზე და შურას, აი ზოგადად იყო ეს მომენტი, რომ ბევრ კულტურას შევიცანით და ეს შურას ქონდა ესეთი კარგი თვისება, რომ ეს არ იყო რაღაც მარტო რო აი რეპ მუსიკა, არა, ის ზოგადად აბსოლუტურად ყველა მიმართულებასთან ქონდა ესეთი. მე კი ვთქვი ჩვენ შეხვედრაზე იქ, რომ შურა გავიცანი რაღაც საუბარი ჩამოვარდა და ის უყვარდა ძალიან ფანკ როკ მუსიკა, ძალიან უყვარდა ეს უკვე Red Hot Chili Peppers-ის აღმოჩნდა მე და შურა, რა ქვია, თაყვანისმცემლები და იქიდან დაიწყო ჩვენი რაღაც საერთო მუსიკალური ღირებულებების გაცვლა-გამოცვლა და აქედან დაიწყო ჩვენი შემდეგ ურთიერთობა მუსიკალური. პრობლემები ხშირად იყო, ჩხუბებიც იყო. ანუ ზოგადად ეგ იყო ტანსაცმლის გამო, აი ვიზუალის გამო. აი ესეთი კეპკის გამო რომ ეფარა, შეიძლება ტიპს გაევლო და ესენი პიდარასტები არიანო. ეგ ძალიან ცუდი სიტყვა და კი იყო მერე სხვანაირი ლაპარაკი. პირველი კონცერტი იყო. კი, ოპერაში. არა, პირველი კონცერტი ეს ჩემპონში, ნუ მე რო ვიყავი უკვე ჯგუფში, ოპერაში იყო პირველი კონცერტი, რომ გავედით და თან მაშინ ახალი ნასავლი მქონდა ცეკვა და ბოლოში ჩავსვით, ნუ ვითომ ყველაზე ხარ ახალი ნასავლი გაქო, მაინც თავიდან არ გვინდა ეს ბევრი სიტუაციები და ბოლოში ჩამსვეს. ნუ ბოლოს თემა იყო რაღაც ესე რაღაც წესავდი აკეთა და იქ უნდა მე რაღაცა ილეთები მოკეთებია ზოო და ისეთი გაჭირვება იყო, მაშინ ხან დახეული ბოტასებით დავდიოდით, ხან რაღაცა სისულელეებით და არ ვიცი მე ზეები გვეცვა და რა გვეცვა, ვაფშე არ მახსოვს. მე ეს მართლა არ მახსოვს. ხო და ეს მახსოვს ყველაზე მეტად ცეკვის დროს ძირი რო გაძრავოთ. ცეკვის დროს მო ძირი შემოკერილი იყო, ხო ხტები იმას ზაბოჟნიკთან, ეგრეთ წყალებში, ეგრეთ წოდებულ ზაბოჟნიკთან ვიყავ ასული და შემომიკერა ბოდასი და იქ გაძრა ძირი, ვაფშე მოძრა. მაგრამ მე არ გავჩერებული ვარ ჩეულებრივად, გავაგრძელებ მოცეკვა. და ეს თუ დაგავიწყდება, ნამდვილად არ ვიცი. კლიპს ვიღებდით, ნუ ეხა სამგზავრო ფული არა გვაქვს, რა მანქანაზეა ლაპარაკი.
გეფიცები კლიპებს ვიღებდით 15 ლარად, 20 ლარად, ისიც ვინმეს რამე ხაჭაპური რომ აი რომ მოშივდა და რომ ვაჭამოთ. მანქანები მოდი ბენზინის თვითონ ასხავდნენ. მოკლედ ქუთაისი ყველანაირად გვეხმარებოდა. აი ყველანაირად. მაგრამ იქ რაღაც ნიუანსები იყო, აი ყოველთვის იყო. მაგრამ მაგის გარეშე რა თქმა უნდა. შურა ყოველთვის იყო დაინტერესებული ეგეთ რაღაცეებში და მაგის გარეშე პრინციპში არც კეთდებოდა არაფერი. აა შეიძლება გაკეთებულიყო, მაგრამ თვითონ არ ქონდა სურვილი. ძალიან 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 უყვარდა კი არა და რამე მასტერინგი იქნებოდა, უბრალოდ ბიტის აგდება, ის რაც არ უნდა ყოფილიყო, უყვარდა როცა ესწრებოდა თვითონ პროცესს. აი ძალიან უყვარდა, მაგრამ აი ორფეი სტუდია მე მგონი კინო საქართველოში იყო მაშინ, მე ახლა გადავიდა მესხიშვილის თეატრში. თუ არ ვცდები, ორფეი სტუდია. აი მანდ იყო, რასაც ქვია, ჩვენი პირველი ჩანაწერი. თუ გინდა სიმართლე, ისიც ოჯახი იყო მეორე ჩვენი რა, იმიტომ რომ იქ რო შევდიოდით, აი ყველა ერთმანეთის მეგობრები ერთად გავიზარდეთ, ვაფშე მაგ სტუდიასთან ერთად გავიზარდეთ ჩვენც რა. ხო და იავი, შინაურულად კარგად იწერებოდა ყველაფერი. გვეხმარებოდნენ ძალიან ნიჭიერი ბიჭები, ზაზაც, მეორე ზაზაც, ლომთაძეც, ხუბუგელაშვილიც, ლომთაძეც. და იავი, მაგაც დახმარებით, პატა იყო სილაგაძე კიდე, პატა კაი ბიჭი არის. თავის საქმე კარგად იცოდა მაგ პერიოდში, ყოველ შემთხვევაში ეხა არის გრიდი ხალი არ მინახია. ხო და როგორც აკეთებს ხომ მაგას? როგორც თქვი, შურას უყვარდა ყველაფერს რვაკეთებდა თვითონ. აა ასე იყო ტექსტების ამბავშიც. აა თავიდან ბოლომდე, აი ჩვენ ძველ ალბომებს რაც შეეხება, შურას დაწერილია და რაღაც куплетები იქ რაღაც ნაწილები რაც იყო, აა გვინაწილებდა. და აი მერე უკვე წამოვიდა უკვე თვითონ წერდით და მაგრამ თავიდან პირველი მეორე ალბომი თავიდან შურას დაწერილია. მაშინ დისკები რაღაც ღირდა უსაზღო დიდი თანხა, რაღაც 100 მანეთი ერთ დისკში, რომელიც ყველას საშუალებას მისცემდა. ანუ ზოგადად იყო ის კატეგორია ხალხის, რომელსაც ჩამოქონდა ჩვენ ინფორმაცია, ჩვენთან ინფორმაცია მოდიოდა. მაშინ LL Cool J-ც იყო, ანუ მე მახსოვს მოვისმინე, რომ გამოვიდა ალბომი რაღაც ერთ წელიწადში და ეს ახლა ძალიან დიდი ანუ ძალიან უფრო ხანმოკლე პერიოდი რაც თან ვისაც შეეძლოს მოესმინა ხო და ანუ აქედან გამომდინარე ჩვენ რაღაც ძალიან ბევრი ინფორმაცია არისო ანუ ზოგადად თავი არისო გაბრუებული რაღაც ანუ იდეა რაღაც ვისმენ და შემდეგ აი ყოფა ცხოვრების თემაზე აი რაც იყო ანუ აქ მუსიკალურ კუთხეს ჩემზე იყო და შემდეგ ზოგადად ტექსტებს მე არ წერდი და ზოგადად ეს იყო შურას აბსტრაქცია, იმიტომ რომ შურა იქ დღესდღეობით რასაც უსმენთ ამ კომპოზიციებს, ეს იყო ჩვეულებრივი პოეზია. აი რა ხდებოდა რეალურად იმ პერიოდში 90-იან წლებში, კივიც რა ხდებოდა საქართველოსში, ხა აღწერილია ქუჩის ბიჭი და ანუ ბევრად უფრო პოეტურია, ხა ისეთი რაღაცებია, რომ მე ხა მე დღეს უფრო ხვდები აი ამას. მე მაშინ სხვა ამბიციები მამოძრავებდა, იყო ჩემი როგორც პროდიუსერის, მუსიკოსის და ჩემთვის ეს გინდ ის სიტყვა ყოფილიყო, გინდ სიტყვა ჩემთვის მე ამას როგორც მე მუსიკას ისე აღვიქვამდი. და დღეს უკვე აი ამ წლების შემდეგ რო გადავხედე რა ტექსტები, აბსოლუტურად ფილოსოფია არის შიგნით რა, იდეაში. ხო და ეს ჩემთვის კიდე მეორე ჯერ აღმოჩენა იყო შურიკასი აი ამ წლების შემდეგ რა. ვაი მე ძალიან ცუდ რამეს ვიტყვი, მაგრამ სიმართლეა. არავინ არ აინტერესებდა საერთოდ. აა თუ ვინმე უშლიდა ხელს, ან თუ რამეში შეეშლებოდა ხელი, აი ამ საქმეს აკეთებ, მე ხელი არ შემიშალო. ამ ყველაფრის შემდეგ უკვე ჩვენც რო ჩამოყალიბდით თავის კონცერტებით და ყველაფრით, შემდეგ ჩვენ გადავწყვიტეთ გვევარჯიშე ბავშვები. იმიტომ რომ ძალიან დიდი სურვილი იყო ახალგაზრდების უკვე მაგათაც უნდა ცეკვა. და პირველი ჰიპ-ჰოპ სკოლა, ნუ მაშინ ერთად ერთობლივად გავაკეთეთ თარების ეკლესიის წინ, ხა ისა სასემინარიის რაღაც დარბაზია და ადრე ის
იყო კულტურის ცენტრი იყო პატარა. ხო და აი კულტურის ცენტრში ქონდა ჰიპ-ჰოპის სკოლა, მოსწავლეები ყავდა ძალიან ბევრი ქუთაისში და ჰიპ-ჰოპი ну ისე თუ ასე კარგად შეგვალდნენ ბიჭები, აი დღეს ძალიან დიდი ბიჭები არიან ისინი. მაგრამ იმ პერიოდში ჩვენთვისაც რაღაცა სტიმული იყო, რომ ჩვენს ბავშვებს ვავარჯიშებთ და მომეცადინებთ შემდეგ. ლექსებს წერდა. და მუსიკას რა შეეხება, ზოგჯერ აუ რეპი არ მინდაო. აუ მახსოვს დეპეშ მოუცუს მენდა. აი ხლა დეპეშ მოდი აქ დავინახე და გამახსენდა შურა, იმიტომ რომ პირველად შურა მომასმენა დეპეშ მოდი. ნუ ჯექსონზე ხო ისედაც გიჟდებოდით, მაგრამ შურამ კიდე თავისი დაამატა, იმიტომ რომ იმ დროს რო უცეკავდით, ჯექსონი იყო ჩვენი მასწავლებელი, ასე ვთქვათ. კიდე ზემოდან. მოგლეთ, ყველანაირი ჟანრი უყვარდა შურას. მუსიკა რაც არის უყვარდა. ხასიათს გააჩნია, იქ ოპერა იქნებოდა, უსმენდა, ვარ, აი შემოვედი რა შვები შურდა. ტიპი უსმენს, ეო, მეთქი რას უსმენ ბიჭო? არა, ფრედო, ესეთებიც უნდა უსმინო. ხო და მართალიო. აქ იყო მთავარი აქცენტი მუსიკაზე, იმიტომ რომ ჩვენ ხვდებით, რომ ჩვენ საუნდ დიზაინს ვერ მივიღებთ ისეთ როგორც იყო, როგორც უსმენდი ჩვენ დაუშვათ იმ ჩვენ კიტ მუსიკოსებს, რომ ვიცოდით ჩვენ ამის საშუალება ჩვენ არ ქონდა. მაგრამ ზოგადად ბევრი ცდით, ბევრი გადაწერით, რაღაც ბევრი, აი 10-ჯერ დაგვისვენებია ერთივე ეს სიმღერა, რაღაც იქ შეგვიძლია, აი ბევრი ბევრი წვალება გჭირდა ერთ სიმღერას შეიძლება იწერებოდა ძალიან სწრაფად იდეაში. იმიტომ აი ეს რა იცი მუხტი იყო, მაგრამ შემდეგ ამის ყველაფრის საბოლოოდ საბოლოო მასტერს რო უძახით, ის საერთოდ რომ ჩვენ ის პერიოდი შევენთო, რომ ჩვენ ეს ლენტაზე ჩავწერეთ. იქ მაშინ იყო პორტო სტუდიები, იყო ასეთი რო არხიანი პორტო სტუდია, შემდეგ გადავედით ციფრზე. და ციფრი არ მოგვეწონა, იმიტომ რომ ციფრი იმ პერიოდისთვის არ იყო იმ დონეზე ასული, როგორც დღეს არის, ის ძალიან უკვე აი 16 ბიტი იყო, ოღონდ რაღაც ეთყობოდა, რომ აი ზოგადად ლენტა რაღაც კასეტაზე ჩაწერია, იქ იყო პორტო სტუდია, რომელიც მრავალარხიანი და შემდეგ ლენტა დღესაც ნუ ფაქტია, დღესაც ლენტა ყველაზე კარგად ჟღერს, მაგრამ ზოგადად ციფრული ტექნოლოგია არ იყო ისინი სული, ჩვენ ეს ყველაფერი რედაქტირება გავუკეთებია და საბოლოოდ ანალოგ ციფრული გავაკეთეთ, რა ქვია, ჯემი და ეს იყო რომ ეს წავიდა პროცესი, ანუ ეს ალბომი ფაქტობრივად ჩაიწერა 10 დღეში. ჩვენი მეგობრები კიკბოქსიორები დაჟე მაგათი ერთ-ერთი სახელი არის გაჟღერებული ჩვენ სვეში, ზუსტად არ მახსოვს რომელში. აა ბაბე ჰიპ-ჰოპის დედოფალი, ჩემამდე მოგიყვანს ბაჩოს ჯიპი. ბაჩო ჩვენი მეგობარია. აა იმ დროს ქუთაისში ჯიპი იყო ცოტა ესეთი თემა და გვაბლატავებდა ხოლმე. ჩვენი მუსიკა ჩართული და ქუთაისში ბუმ. იმ ჯიპში იყო ბეისბოლის ბიტა. აი ძალიან მაგარი და რაღაც შურა იყო, აი იძახთა რომ რაღაც გაბრაზებულივით იყო, მაგრამ ძალიან რაღაც მშვიდი გაბრაზება იცოდა. აი ძალიან. ხო და ბაგაჟნიკი რო ახადა ბეისბოლის ბიტა. აიღო და სადა შავი ბიტა იყო, სადაც ეწერა Black Prince. ზუსტად არ ვიცი, მაგრამ შეიძლება დღემდე იყოს ეს ბეისბოლის ბიტა. აი ის თუ ვიპოვეთ, ლეგენდარული ამბავი იქნება. ხო და ამ ახალ ალბომზე რო დავიწყეთ მუშაობა, ჩვენ ვარჯიშობდით, ბრეიკს შეყვავდით, შურა იყო სტუდიაში, რა თქვა დრო არ დაგვე, მაგრამ ხშირად მივყავდი. და ერთად რაღაცებს ვაწყობდით, ვაკეთებდით, პრინციპში მახსოვს ეს ალბომი და აი ჩაწერა რომ დავიწყეთ.
ბიჭები ჩუქნიდნენ ასე ვთქვათ საათებს. ხო და ეგ დრო იყო დილის 10-დან 12-ამდე, რასაც მოასწრებდით. ანუ ყოველდღიურად ეგრე გვიწევდა მუშაობა. ხო და აი დილით მიდიხარ რაღაც ხასი, აი ხასიათზე ხარ, არ ხარ. ასე ვთქვათ აბეზალო გაგაქ უნდა ჩაწერო. მაგრამ მქონდა შურას გამოსავალი, სანამ შევიდოდი სტუდიაში გველაპარაკებოდა. არა და აი ძალიან მაგრად იყო ამ თემაში. თუ გინდა ადამიანი მოხოდო, შურა ელაპარაკოს. იმ დროს მე მგონი ქუთაისში აი ინტერნეტზე უფრო სწრაფად ვრცელდებოდა ინფორმაცია. აი ძალიან თუ ჩვენი ახლობელი იყო შურას, ხო და შურ კასეტაზე გადმოვიწერე, აი ავიღოთ ბაჩო. კოპია გაუკეთა მანქანაში უსმენს. მაშინ ხომ გახსოვს კასეტები რო იყო ორიანი, მეზობელი ან ძმაკაცია მე ბიჭო, აი არავის არ მოვასმენინებ, მეც გადამიწერე მეორე კასეტა, ტკაპ რეკორდი ჩაწერა იგივე იქ და აპარა. 2-3 დღეში უკვე შავი პრინცის, ნუ შავი პრინცის ძმები არ იყო მაშინ, მაგრამ აი ესე მოდი ხომოდი და ესეთ რაღაცები ისმოდა. განსაკუთრებით ქუჩის ბიჭი მოწონდათ. კი, იმიტომ რომ ქუთაისი ხვდებოდა იმ დროს. ეგ აუდიტორია. ფრედ, ქუთაისში გვისმენენ უკვე და გვიცნობენ. უნდა გავაფართოვოთ ჩვენი მსმენელია და გადმოვედით თბილისში. მახსოვს, აი მოკლედვით. კი. აი უცებ ბარგი. წამოვედით თბილისში, გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ 100 ლარი, მგზავრობის ფული უკვე დავხმარეთ. მართლა 100 ლარი გვაქვს. სადღაც არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ ორთაჭალაში ვიპოვეთ სახლი, სადაც ქირით ვიყავით მხოლოდ და მხოლოდ ერთი თვე, რატო? იმიტომ რომ ის 100 ლარი გადავიხადეთ. ერთი თვის ძა. სამგზავრო საჭმლის ფული საერთოდ არაფერი არ აქვს. სიგარეტზე ზედმეტია ლაპარაკი. ხო და ეგრე ვიყავით 1-3 დღე, არ გვიჭამია მართლა არაფერი. მადლობა ღმერთს, რომ იმ ეზოში იყო ვაშლის ხე, სადაც ვჭამდით აი ამ ვაშს. მე როგორაც მახსოვს, ახლა შეიძლება ზუსტად არ მახსოვდეს ყველაფერი, მაგრამ მე როგორაც მახსოვს, დაფლა ეგ იყო, რომ ვითომ აი ხალხისთვის უფრო მეტი ყურადღება ყოფილიყო ჰიპ-ჰოპისკენ, გალაითებული ჰიპ-ჰოპისკენ, ასე რომ ვთქვათ, და სამომავლო გეგმებს აი კონცერტები და ზუსტად ეს გათვლა იყო, რომ აი თანხა შემოსულიყო, რომ ჩვენ რაღაცნაირად კავშირებულიყავით აღმოსავლეთში. ეს იყო ყველაზე დიდი გათვლა მაგ შემთხვევაში, თორე როგორც ასეთი აი ძველი ის მაინც გვიყვარდა ის ძველი და ამას უფრო ვაკეთებდით რაღაცა ბიზნეს გამო რა. თან მაშინ ჩვენ თინეიჯერები ვიყავით და აი თუ გინდა სიმართლე თანხაზე საერთოდ არ ქონდა არასდროს აქცენტი, ნუ ფული გვეშევა და რაღაც. ჩვენთვის მიზანი იყო ყოველთვის ვიღაცა გაგვიცნოს, რომ გაგვიცნოს სწორად. და ზუსტად ეს მიზანი რომ მივახციეთ, გვიცნობდა რა ქუჩაში რომ გადიხარ და ვაძებნილები პატარა ბავშვები მშობლებთან ერთად ავტოგრაფი რაღაცა, მაშინ ახალი ხილი იყო და ჩვენთვის ეს ყველაფერი და რასაც ვასრულებდით აი ამ სფეროში, ხო, ამ მიმართულებით, მართლა გვიცნობდა უკვე საქართველო. აი ეს ქუჩის ბიჭი, მოდი ჰომოდი, ვერ ვენდობ იმას, ისმოდა და ისმენდნენ ზოგადად ამ ყველაფერს. აი ზუსტად ეგეთი რამე მოხდა, აი ქუთაისში ფრედ გაგვიცნეს, წამოდიო თბილისშიო, თბილისშიც გაგვიცნო მასა. ეხლა უფრო მასშტაბურათო, თუ გინდათო და ცოტა ფული ჩაიდოთ ჯიბეშიო, ცოტა უნდა შეცვალოთო მიმართულებაო და რა. ნუ აქიდან უნდა გადახვიდე აქო. მაგრამ ის აქო მაგარი არ მიყვარს და არ გვეს არ შურას. მაგრამ შურას არ ქონდა სხვა შემოსავალი. ერთადერთი საქმე იყო, საიდანაც უნდა ეჭამა, უნდა დაელია, უნდა და აი ყველაფერი იყო მუსიკა მაგისთვის. ანუ ვეში გავაკეთეთ, შურა ბიჭები ქუთაისში არიან, მე არ მახსოვს რატომ, აი თბილისში ვიყავი. შურამ გამოაგზავნა
ვეში ფრედ ჯეროს ალბომი გაკეთდა და მოგლეთ რადიოში უნდა აიტანო რა ფორტუნა პლუსში. ავედი ნახე ის ადამიანები ვიცნობდი რა ვიქვა სახელი ხო არ ვიტყვი რატო იცით იმიტომ არ მახსოვს ზაზა არა კარგი მოგლეთ მივედი და ვერაო why not ცენზურა არის იმიტომ ფრედ ახე დაუბოლდებიო თან ქუთაისლებს ჩვენ ყოველთვის ჭირდა ელო თან იმის მაგრივად რომ დაუბოლდები იყო დაუბოლდები ესეც პრობლემა თან სიტყვას პრობლემა და ყველა ზოგადად პრობლემა შეიქმნა მო კიდე ხელი წამოვედი ჩავედი ქუთაისში და გადავიღეთ კლიპი შავი პრინცის ძმებზე ჩამოვედით ისევ თბილისში წავედით და უკვე პირველ სტერეოზე მაესტროზე უნდა მიგვეტანა მივედით მივიტანეთ ჯერ შევიდნენ მახსოვს ბიჭები შევიდნენ ოთახში და მაგათი ემოციები მახსოვს ვაუ იმენა ნიგერულიო ძალიან მაგარიო აი ძალიან მაგრად გაუსწორდათ იმ დღესვე ჩვენ რომ გავედით სანამ მივედით სახლში უკვე ტელევიზიაში გააშხერეს ასე ვთქვათ ეგ ყველაფერი და აი იმ წუთასვე დაიწყო რაღაც სასწაულების მოხდენა არ ვიცი აი სასწაულები დაიწყო გადის ორი დღე და მირეკავენ რადიოდან ფრედ გვიშველეო რა არის მოკლედ ითხოვენ და არ გვაქვს ჩვენ ანუ კლიპი გავიდა და აი ძალიან დიდი ბუმი ატყდა მეთქი ახლა ცენზურა აღარ არის ხო არაო გეხვეწებიო რა აი მარტო მე ხო არ წვიტაო ფრედ რა ნუ მოკლედ მივიტანეთ და აი კარგად მახსოვს ერთი 8 თვე რაღაც ისინი ხო ქონა ჩარტები მახსოვს ერთი 8 თვე 9 თვე იყო პირველ ადგილას საერთოდ არ შეუცვლია ფეხი აი კომერცია აი ამან მოიტანა რასაც ქვია უკვე კონკრეტული პოპულარობა აი მასამ ვინ საერთოდ იყო რეპისგან შორს ისინიც კი გვიცნობენ. ანუ ზედნილები ჯერონიმო შავიდენს. იდეაში ტიპ მაინც უნდა რომ ის ვინ იყო, მაგრამ აი არის კატეგორია ხალხის, რომელიც აი მას კარგად ცეკვავს, კარგი მუსიკოსი და ეს ანუ ანგაჟირებულად გადმოცემს ბევრი, მაგრამ შურას აი ესეთი ზომიერი თამდაბლობა ყოველთვის ასახიერებს. აი ეს იყო ჩემთვის ყველაზე მე ზოგადად აი ესეთი ხასიათი მაქვს ესეთი, რომ მე სხვა ადამიანთან ვერ გავჩერდებოდი. ძალიან ესეთი რა ქვია თამდაბლობის მაღალი საფეხურზე იდგა ყოველთვის, იქიდან გამომდინარე, რომ ისი საშუალებაც ჰქონდა, ისი სტატუსი ჰქონდა მინიჭებული როგორც მუსიკოსი, როგორც ხელოვანი, ასე შემდეგ, ხო, მაგრამ იდეაში ის არასდროს არამჟავნად ჩაკეტილი კაცი იყო. რაღაც დაждდებოდა და გაივლიდა, რაღაც გამოივლიდა, ასე ვერ გაიგებდი ხმას ისე და იქ წერდა, ანუ ზოგადად მის ხო მის სულის ტკივილზე ის არავის არ არესაუბრებოდა. ანუ ზოგადად ესეთი ეთქობოდა, რომ რაღაც კაც რაღაც ჭამს, მაგრამ ის არავითარ შემთხვევაში სხვას არ ამით არ ძაბავდა პირიქით, ის ყოველთვის ანუ რაღაც შეატყობდი, შეეკითხებოდი, როგორ ხარ? არა ბაჩო, არა ბაჩო, ეს რა ქვია, კარგად ყველაფერი, კარგად. ყოველთვის გამახსენდები, იმიტომ რომ მაგ ადამიანმა მომცა სტიმული, მაგ ადამიანმა მომცა ვაფშე ეს გზა და ყველაფერი, ნუ ჰიპ-ჰოპი მე დღეს თუ რამე ვიცი, ვიცი მაგ ადამიანიდან. რო არა შურა, მე გიგითხარი, შეიძლება სხვა გზით ყოფილიყავი წასული საერთოდ ცხოვრებაში. და როგორც მუსიკოსი, რა ვიცი, ძალიან ძლიერი იყო თავის საქმეში იმ პერიოდში, მით უმეტეს ძალიან ცოტა მასალა ჰქონდა, ზოგადად ვიღებდით ძალიან ცოტა მასალას, მაგრამ ისე თუ ასე მაინც აკეთებდა. ძალიან კაი რაღაცებს აკეთებდა და ეს ვისწავლე მაგიდან, მაგ ადამიანიდან.
რო ძალიან მენატრება. და ძალიან მაკლი არ ამარტო მე, არამედ ძალიან ქალაქს. აი აშკარად დააგდა ქალაქს მაგის ხმა, რო იტყვია რა. ეს მაგარი აკვანია საქართველოს ქუთაისი აქ იქნება ძირითადად თუ კიდე როკი ახლა იცით არ შეიძლება ვარ ახსენოთ რობი არ შეიძლება ბაჯუ არ შეიძლება ჩვენი სომალი და არ შეიძლება შურა და ეს ბიჭები რომელიც რაც შეიძლება ჰიპ-ჰოპი დარები თვითონ შექმნენ თავისი სახელი რასაც მიაღწინა თვითონ თავისი ხარჯები თავისი ფინანსები ახლა წარმოვიდგინე მაგასო ესეთი კონცერტები ქონოდა თავისი მენეჯერი ყოლოდა ნუ ძალიან მაგარი იქნება ევროპაში მithumetes აი არასებობს ხერ უარ გამახსენოს თავისი თბილი უსაყვალესი და უბოროტო მართალი ადამიანი ასე შემიძლია დავახასიათო რომელიც ყოველდღე მენატრე მე ვწვლი რეპერატავს და ბეკუთვი ზებლილთა კლანს